მინდა გადავუხადო მადლობა ჩვენს გენერალურ სპონსორს საქართველოს ბანკს. და მინდა ეს მძიერი პატარა დიასპორის სახლის სიმბოლო გიორგი, ნატალია. ძალიან ხო? ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას. მართლა საოცარი დღეა და მინდა მოგილოცოთ განსაკუთრებით ნომინანტებს და ყველა იმ ადამიანს, რომელიც არის დღეს ესეთი საოცარი დღის მონაწილე. ქალბატონ ნინოს მინდა ვუთხრა განსაკუთრებული მადლობა, თან წელს მეათე საიუბილეო წელია და განსაკუთრებულად ემოციურია ეს დღე ჩვენთვის. და ჩვენ ყოველთვის ვიქნებით მოხარული, რომ ვიყოთ ყველა ემიგრანტის გვერდით ნებისმიერ ქვეყანაში, სადაც არ უნდა იყოთ. მადლობა კიდევ ერთხელ, მადლობა იმ კეთილი საქმისთვის, რასაც აკეთებთ ქართული დიასპორისთვის. ასევე გაყიდვების მენეჯერი, ჩვენი სტუმარი, ახალგაზრდა გიორგი, ძალიან ხო, ორი სიტყვით. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ ყველა გამარჯვებულს და რაც შემიძლია ვთქვა ის არის, რომ მართლა ფასდაუდებელია ის საქმე, რასაც თქვენ ემსახურებით, რასაც აკეთებთ და რა კავშირიც გაქვთ და ინარჩუნებთ ამ ყველაფერს საქართველოსთან. მოგილოცავთ კიდევ ერთხელ და ყველას გისურვებთ წარბატებას და თქვენ ქვეყანასთან ცოცხალ კავშირს სამუდამოდ. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა.